მთავარი პრობლემა, რომელიც შენ გაქვს, ეს შენი ღისებაა. კი, შენი ღისება შენი პრობლემაა, რადგან შენ თუ არ ატყუებ, მოლოდინი გაქვს, რომ არ მოგატყუებენ. შენ თუ არ ღალატობ, მოლოდინი გაქვს, რომ არ გიღალატებენ. შენ თუ გვერდში უდგახარ, მოლოდინი გაქვს, რომ შენც გვერდში დაგიდგებიან. მოლოდინი გაქვს, რომ შენ რომ გულწრფელი ხარ, შენთანაც ასეთები იქნებიან. მაგრამ ცდები, ეს შენი პრობლემაა, იმიტომ რომ შენი მაღალი, აი ის ღირსების სტანდარტი, რომელიც გაქვს, არ მუშაობს. ნახე. ჩვენი გარემოცვა, უმრავლესობა ვინც გვყავს, იმიტომ გვყავს, რომ ჩვენ რაღაცაში მათ ვჭირდებით. და თუ ჩვენ მათ არ დავჭირდებით, ჩვენ მათთვის ცარიელი ადგილები ვართ. არავინ ვართ და დაიწყებენ სხვის ზევნას იმას, ვისაც გამოიყენებენ. არ მინდა ისე აღმოჩნდეს, რომ სარკეში ჩახედვისას საკუთარ თავს კითხო: რა დავაშავე, რა დავაკელი, რაღაცა რა ვერ გავაკეთე. სინამდვილეში გადააჭარბე, გადაამლაშე. იმიტომ რომ მნიშვნელობა მიანიჭე იმ ხალხს ისეთი, დაეხმარე ისეთ ხალხს, გვერდში დაუდექი ისეთ ხალხს, რომლებიც ამას არ იმსახურებდნენ. დროა თვალი გაახილო. დროა სხვა თვალით შეხედო ყველას და ყველაფერს. ნუ გამოიყენებ, ნუ მოატყუებ, ნუ ეცდები, რომ ვიღაცაზე ფეხის დაბიჯებით ცოტა ზევით აიწიო. უბრალოდ შენი გზა განაგრძე. ეს არის ის სიბრძნე, რომელსაც არ იძლევა წიგნი, ამას იძლევა გამოცდილება. როდის მიიღებ ამ გამოცდილებას, ეს მხოლოდ შენზეა დამოკიდებული. მე უბრალოდ გიზიარებ.